ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015-ისთვის მზადების მიმდინარეობის შესაფასებლად საქართველოს ევროპის ოლიმპიური კომიტეტების საორგანიზაციო კომისიის წევრები ესტუმრნენ. მათ მოინახულეს ოლიმპიური სოფელი და ახალი თბილისის ტერიტორიები და ყველა ის მშენებარე ობიექტი, სადაც სპორტული შეჯიბრებები ჩატარდება. არანაირი ამ ეტაპზე პრობლემა არ გვაქვს, მე უბრალოდ მოხარული ვარ, რომ ჩვენი მუშაობა კვლავ უკვე არაერთხელ და უკვე კვლავ შეფასდა საკმაოდ დადებითად და ეს იმის საწინდარია, რომ თბილისი 2015 იქნება ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ოლიმპიური ფესტივალი თუ როდესმე ჩატარებულა მსგავსი ღონისძიება სადმე. ჩვენ წინა ვიზიტის შემდეგ ძალიან დიდი პროგრესი შევნიშნეთ, განსაკუთრებით გაოცებულები და გახარებულები დავჭით ოლიმპიური სოფლის პირობებით. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი ინფრასტრუქტურის კუთხით, იმედი მაქვს დროულად დამთავრდება სამუშაოები. ჩვენი მოსაზრებები უკვე გაუზიარეთ ორგანიზატორებს.